უახლო ეს რამდენიმე კვირის განმავლობაში რამდენიმე ათეული ათასი ქართველი სტუდენტი ანაკლიაში საგანმანათლებლო ტრეინინგს დაესწრება. ტრეინინგის მთავარი მიზანი მომავალი თაობის წარმომადგენლებისთვის ლიდერების უნარჩვევების სწავლებაა. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს საჭირო თვისებას მხოლოდ იმ სტუდენტებში ასწავლიან, ვინც მართველი პარტიის მიმართ ლოიალურ დამოკიდებულებას ამჟღავნებს. სტუდენტების ნაწილის მტკიცებით ანაკლიაში გამგზავრებისთვის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერაა. თვითონ დამირეკეს ამ პროექტის ორგანიზატორებმა და მითხრეს, რომ თქვენ უნდა გაწევრიანდეთ ნაციონალურ მოძრაობაში, სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ წაგიყვანთ ანაკლიაში. ჩვენი ინფორმაციით და სურათებში ვნახეთ, რომ მიხეილ სააკაშვილიც იყო ჩასული, მაგრამ რატომღაც ეს სურათები შემდეგ გაქრათ. სტუდენტები ანაკლიაში, პედაგოგები ჩავში, დირექტორები გურჯაანში. საკურორტო სეზონზე განათლების სისტემის წარმომადგენლები მართველი პარტიის განსაკუთრებული ყურადღებით სარგებლობენ. განათლების სისტემის პოლიტიზებაზე მატრიცაში სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის წარმომადგენელი თამარ მოსიაშვილი. საღამოშვიდობისა თამარ, მადლობა მოგზანებისთვის. საღამოშვიდობისა. ქართული საგანმანათლებლო სისტემა ერთი შეხედვით ესე ჩანს, რომ პოლიტიკის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ნაწილი გახდა. პოლიტიზებულია პირდაპირ უფრო, ეპატიჟებიან პედაგოგებს სხვადასხვა კურორტზე. გაუგებარია რატომ, ზოგი ამბობს, რომ იწარდება რაღაც ვორკშოპები, ტრეინინგები, მასტერკლასები, ზოგი ამბობს, რომ უბრალოდ ისვენებენ, ზოგი ამბობს, რომ განათლების სისტემას განიხილავენ და რაღაც ფიქრობენ, როგორ გაუმჯობესონ ეს სისტემა. რასთან გვაქვს საქმე რეალურად? ერთი რაც შეიძლება ითქვას, არის ის, რომ რიტორიკის დონეზე გადაწყვეტილების მიმღები პირებიც არასოდეს არ იტყვიან, რომ განათლების სისტემა არის პოლიტიზირებული. მაგრამ სამწუხაროდ შეიძლება ითქვას, რომ ფაქტები თავისას ამბობენ და ჩვენ გვაქვს ნიშნები, განათლების სისტემის პოლიტიზირების ნიშნები. კონკრეტულად რას გულისხმობ აი ამ პოლიტიზირების? ნუ დავიწყოთ ყველაზე მარტივი ნიშნებით, რომლებიც ასევე ძალიან თვალნათელია პედაგოგების გათავისუფლება სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით, როგორც ამბობთ. ხადი, ამის დამტკიცება ძალიან რთულია, თუმცა როდესაც პედაგოგებს, რომლებსაც არ აქვთ არანაირი საყვედური, არანაირი, ვთქვათ, ადმინისტრაციული, როგორ ქვია ამას, ვთქვათ, დაჯარიმება თუ რა, გაფრთხილება საყვედური, სასტიკი საყვედური. უცხოეთა ათავისუფლებენ და ეს არის ათეული შემთხვევა უკვე საქართველოში და მართლაც ემთხვევა შესაძლოა, რომ მარტო ის პედაგოგები არ არიან კარგები, რომლის ძმები, შვილები თუ ოჯახის სხვა წევრები სხვა პოლიტიკურ ძალასთან ასოცირდებიან, მაგრამ ეს არის ყველაზე მარტივი. რას ჩანს ესეთი შეურაღებელი თვალით? კი, აი ჩვენ მაგალითად გადავიღეთ ფილმი ზუსტად ამ საკითხზე. ჩვენს ფილმში არის ნაჩვენები კონკრეტული ადამიანების ისტორია, რომლებიც იმ მიზნით არიან განთავისუფლებულები სკოლები და რომ მათი ოჯახის წევრები იყვნენ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წევრები. ამ ადამიანების მიმართ სკოლაში არ არსებობს არც გაფრთხილება, არც საყვედური, არც სასტიკი საყვედური, მაგრამ ამ ადამიანებმა შუა სასწავლო წელს დატოვეს სკოლა. ბუნებრივია მასწავლებლების სკოლიდან გაშვება სხვაგვარად რამდენია ასეთი შემთხვევა? რამდენი გაქვს აღწერილი? ჩვენს ფილმში არის 5 შემთხვევა აღწერილი, მაგრამ ბუნებრივია, რომ ეს შემთხვევები არის გაცილებით მეტი. უბრალოდ ჩვენი საზოგადოების შეიძლება ითქვას ჩვენი საზოგადოებისთვის პრობლემას წარმოადგენს, როდესაც ვინმე ასე ვთქვათ შენს უფლებას ლახავს, ამის შესახებ განაცხადო ხმამაღლა, რომ მე მითხრეს, რომ დაწერე განცხადება, წადი, ან მე გარკვეულ უფლებებს მიზღუდავენ. რაღაცნაირად ადამიანები ცდილობენ ხოლმე, რომ ეს ყველაფერი დამალონ. მე მინდა ოპტიმიზმი შევინარჩუნო და ვთქვა, რომ იმედია, რომ ვთქვათ დროთა განმავლობაში უფრო ნაკლები იქნება ვთქვათ ასეთი ფაქტების დამალვის მცდელობა. მაგრამ ეხა ეს ადამიანები, რომელიც თუნდაც ჩვენს ფილმში არიან ვთქვათ გადაღებულები, ამ ადამიანების ისინი თავატყვებიან ამ ამბებს და ამას გარდა ისინი სასამართლოში ასაჩივრებენ ამ უკანონო გათავისუფლების ფაქტებს და რამოდენიმე ინსტანციაში მათ უკვე გაასაჩივრეს და მაგალითად ერთი ქალბატონი ამბობს, რომ ის ნამდვილად არ გაჩერდება და ის ვთქვათ საზღვარგარეთაც გაასაჩივრებს ამ ამბავს, რადგან მასწავლებელი ადამიანისთვის, მასწავლებლისთვის მასწავლებლობა არის სოციალური ფუნქცია, ძალიან სერიოზული სოციალური ფუნქცია და როდესაც ამ ადამიანს ათავისუფლებ, ამ სოციალურ ფუნქციას
ასე ვთქვათ, ართმევ. უნებრივია, რომ ჩვენ მიართული არანაირად, რომ ჩვენი სკოლები არ არის, ვთქვათ, ჩვენ სკოლებში არ მუშაობენ სხვაგვარად მოაზროვნენი. რასაკვირველია, მუშაობენ და უნებრივია, ხა სხვაგვარად მოაზროვნებს ყველას ვერ გაათავისუფლებს. რატომ არის ესეთი განსაკუთრებული წნეხი, მოდი ესე ვთქვათ, პედაგოგებზე? გასაგებია, რომ ბევრნი არიან და ანუ რაოდენობრივად მომგებიანია, მეორე სულ ჩვენ ქონდა ძალიან საინტერესო გამოთქმა მართველი პარტიის ერთ-ერთი წარმომადგენლის, რომ პედაგოგები არიან განმანათლებლები და ამიტომ პირველ რიგში მაჭირდებათ განათლება, რომ მე სწორი იდეები მიიტანონ მოსახლეობასთან. ეს სისტემა მუშაობს, ანუ პედაგოგების ავტორიტეტის გამოყენების მცდელობა ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად. კი, პედაგოგების ავტორიტეტის გამოყენების მცდელობაა და ისიც მინდა ვთქვა, რომ ვთქვა, სკოლა, კონკრეტულად საჯარო სკოლა, ეს არის ის დაწესებულება, რომელიც საქართველოს ყველა რეგიონში, ყველა რაიონში და თითქმის ყველა სოფელში ფუნქციონირებს. სკოლის მასწავლებელს აქვს თავისი სოციალური და თუ აქვს თავისი ავტორიტეტი და შესაბამისად ძალიან ბევრი, ვთქვათ, თანამოქალაქისთვის, მეზობლისთვის, თანასოფლელისთვის სკოლის მასწავლებელი არის სერიოზული ავტორიტეტი. სწორედ ამიტომ, ვთქვათ, წინა არჩევნებში კოორდინატორებად, ასე ვთქვათ, კოორდინატორებად თუ აგიტატორებად ძალიან აქტიურად მოღვაწეობდნენ ჩვენი სკოლის პედაგოგები და ისეთი შემთხვევებიც იყო, რომ 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ეს კოორდინატორები, როდესაც არჩევნები დამთავრდა, შემდგომ განთავისუფლეს კიდეც, ვთქვათ, სკოლებიდან და მეტყობა კარგად ვერ იმუშავებს. არა, კარგად იმუშავებს. ეხლა მაინტერესებს ესეთი საკითხი, როგორ წესი პედაგოგები მართლაც ძალიან ავტორიტეტული და პატივსაცემი ადამიანები არიან, განსაკუთრებით რეგიონებში, სადაც, ნუ, სკოლა ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტია. და ზუსტად ახლიდან გამომდინარე, თვითონ პედაგოგებიც ხო მიეკუთვნებიან ყველაზე განათლებულ, გარკვეულწილად ელიტაა, ეს მოდი ესე ვთქვა, საზოგადოებაში, ხო? საგანმანათლებლო უნდა იყოს ელიტა. უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში. მაშინ რა იწვევს იმას, რომ აი ეს ელიტა, ხალხი, რომელსაც უკეთესი განათლება აქვს, ვიდრე ვთქვათ, მათ მეზობლებს, ვთქვათ, მათ რაიონში ბევრ ადამიანს, უცებ აღმოჩნდნენ გამტარები. აი ეს როგორც ძალიან მართლობა პარტიამ. რა იწვევს იმას, რომ პედაგოგები ვერ ეწინააღმდეგებიან ამ წნეხს და ხდებიან ამის მონაწილეები იმისი, რაც არ არის კანონიერი ელემენტი. იცით, ახლა მე ვაგრძელებ, რომ ბუნებრივია მოხდა რამდენიმე მასწავლებლის გათავისუფლება სკოლებიდან და ბუნებრივია, რომ სხვაგვარად მოაზროვნეები საქართველოს გაცილებთ ბევრნი არიან და ის ადამიანები ვერ გათავისუფლეს, მაგრამ რამდენიმე ადამიანის გათავისუფლებით პრაქტიკულად იმ ვიწრო ინსტიტუციაში ნერგავენ შიშს. ეხლა რა ხდება სკოლაში, როდესაც ხდება, თქვათ, ერთი კონკრეტული მასწავლებლის გათავისუფლება? ესე იგი, სამი როლი აქვს ამ შემთხვევაში უკვე სკოლის თანამშრომლებს: ჩაგრული დირექტორი, ჩაგრული მასწავლებელი არის, ვინც გაათავისუფლეს და დანარჩენი პედაგოგიური კოლექტივი არის შემსწრე. ანუ ასეთი ტიპის ინსტიტუციაში ვერ იქნება თავისუფლება, არ იქნება კულტურა აზრის თავისუფლად გამოთქმის. ანუ პრაქტიკულად ეს ადამიანები, მე მინდა ვთქვა, რომ უბრალოდ დააშინეს, მაგრამ ცოტა მე მეჩვენება მაინც, იმიტომ რომ ხდები, ვთქვათ, განათლების სფეროს წარმომადგენლებს, ძალიან კარგ პროფესიონალებს, ჩვენი ქვეყნის არაჩვეულებრივ მოქალაქეებს და მე ვიცი, რომ აი ეს ტენდენცია, დაშინების ტენდენცია ცოტა ზღვარს არის, ასე ვთქვათ, გაცდენილი და მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ დიდხანს ჩუმადეს ადამიანები ფიზიკურად ვეღარ იქნებიან, იმიტომ რომ ისინი აი ამ მდგომარეობით ძალიან დაიღალნენ. მე მაქვს ასეთი განცდა, იმიტომ რა ვიცი, ასე საუბრობენ ეს ადამიანები, არა მხოლოდ მასწავლებლები, არამედ დირექტორებიც. საუბარია იმაზე, რომ მანდატურების სისტემის შემოღებამ კიდევ უფრო გააძლიერა წნეხი პედაგოგებზე, ანუ ისინი ფაქტიურად სულად უუფლებონი აღმოჩნდნენ. და შესაბამისად, რით შეიძლება შეაშინო პედაგოგი? ხა ქალახვით ხო არ აშინებენ, აშინებენ, რომ სამსახურიდან გაუშვებენ. აქ ეს არის სისტემა. ეცეთ, მანდატურებზე რა მინდა ვთქვა, ჯერ ერთ რამეს ვიტყვი, რომ როდესაც პატრიარქმა გააკეთა, უარყოფითად შეაფასა ბაგრატის ტაძრის რესტავრაციისა და რესტავრაციის საქმე და მანდატურის ინსტიტუტი, პრაქტიკულად ბაგრატის ტაძრის რესტავრაციასთან დაკავშირებით რაღაც დიალოგი შედგა. მაგრამ მანდატურის ინსტიტუტი ისეთი სენსიტიური თემა დღეს, რომ ამ საკითხზე პრაქტიკულად არავითარი დიალოგი არ შემდგარა და გადახედვასაც კი არ ექვემდებარება პრაქტიკულად. ეს მანდატურის ინსტიტუტი პრაქტიკულად არის სკოლებზე პოლიტიკური კონტროლის ინსტრუმენტი, იმიტომ რომ პირველი, მანდატური არ არის სკოლის თანამშრომელი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მანდატური არის საგანმანათლებლო დაწესებულება, მანდატურის თანამშრომელი, და ეს სამსახურის ყველა სკოლას უგზავნის 2-3 მანდატურს. და როდესაც სკოლაში ხდება რაიმე პრობლემა, ეს მანდატურები წერენ ოქმებს და უგზავნიან განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. სწორედ აი ეს პროცედურები სკოლებს აშინებს.
ესე იგი, სკოლაში მოვიდა მანდატური, რომელიც ინფორმირებას, რომელიც რა ხდება სკოლაში პრაქტიკულად ყველაფერზე წერს, ვთქვათ, ყველაფერზე ინფორმაცია საწყის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და ამას გარდა ფრიად უცნაური ფუნქციაც აქვს დავალებული, რომ აკონტროლო სკოლის შინაგანაწესი. ანუ როგორ იქცევიან მასწავლებლები, ადმინისტრაცია, მოსწავლეები, რაც პრაქტიკულად სკოლის ადმინისტრაციის ფუნქცია. ანუ ხდება ფუნქციების დუბლირება. და როდესაც ვთქვათ, მანდატურის ინსტიტუტი მხარდაჭერილია განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ და სკოლის ადმინისტრაციას და მანდატურის ინსტიტუტს ერთი და იგივე ფუნქცია აქვს, რომელი შესუსტდება, ბუნებრივია, უფრო სუსტ პოზიციაში არის სკოლის ადმინისტრაცია. ანუ მე მიმაჩნია, რომ მანდატურის ინსტიტუტი არის სკოლებზე კონტროლის ერთ-ერთი ძლიერი ბერკეტი. სწორედ ამიტომ არ ექვემდებარება ის, ასე ვთქვათ, გადახედვას. თორემ ჩვენ რომ შევიმუშავეთ, ვთქვათ, უსაფრთხო სკოლის პოლიტიკის ალტერნატიული დოკუმენტი, დავწერეთ წიგნი, ზუსტად ახლა უნდა გამოვცეთ ეს წიგნი, ტრენინგ პროგრამა მოვამზადეთ მასწავლებლებისთვის, ელემენტარულად არ გველაპარაკებიან ამ საკითხთან დაკავშირებით. არადა მინდა საზოგადოებასაც ვუთხრა, რომ შემუშავებული მასალები არის ძალიან მაღალი დონის მასალები და ძალიან საინტერესო ჩვენი საგანმანათლებლო წიგნი რო გამოგვეკითხეთ, საშუალო გაგოთ. არის ესეთი პირდაპირი ინსტრუქციები, თუ არ ვცდები სიმონ ჯანში ამბობდა ამას ერთ-ერთ ჟურნალისტურ გამოძიებაში, რომ პირდაპირ მოდიოდა სიგნალები განათლების სამინისტროდან, რომ უნდა მოხდეს პოლიტიკური მხარდაჭერა კონკრეტული გუნდის. ესე ღიათაც მოდის სიგნალები, თუ ეს რაღაც ყველაფერი შეფარვით ხდება. იცით, ბატონი სიმონ ჯანაშია რაზეც საუბრობდა, ეს ძალიან საინტერესო იყო და ზუსტად იმ წლებში, 2005-6 წლებში მე მუშაობდი ზუსტად დეცენტრალიზაციისა და აკრედიტაციის პროექტში და კონკრეტულად დეცენტრალიზაციის კომპონენტში. ანუ პრაქტიკულად მუშაობდით საგანმანათლებლო რესურს ცენტრებთან და მთელი ჩვენი საქმიანობა მიმართული იყო იქითკენ, რომ საგანმანათლებლო რესურს ცენტრები ყოფილიყო დამოუკიდებელი. მე ვამბობ 2005-6 წლებში ამ ორგანიზაცია ამ წარმონაქმნებისთვის, ეს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ტერიტორიული ორგანო, წერდით წიგნებს, ტრენინგ პროგრამებს, ვეუბნებოდით, რომ თქვენ ხართ სკოლების მხარდამჭერი და ასე შემდეგ. მაგრამ 2008 წლიდან ეს მხარდაჭერის პროცესები პრაქტიკულად შესუსტდა. და იმ დროს ზუსტად, აი მე თვითონ ყველა რესურსს ცენტრს ხდებოდი ხოლმე და ძალიან ისეთი ახლო ურთიერთობა მქონდა, არავის არ დაუჩივლია, რომ ადგილობრივ ხელისუფლება მათზე ახორციელებდა ზეწოლას. მაგრამ ის, ასე ვთქვათ, სერიოზული გამოსვლა რომ იყო 2007 წლის ნოემბერში, ხო გახსოვთ თქვენ? აი ზუსტად ის არის რაღაც ისეთი თარიღი, როდესაც სისტემა უკვე იცვლება კურსი და უკვე მე მგონი მეც ვეთანხმები ბატონ სიმონ ჯანაშიას, რომ ხელისუფლებას აღარ აწყობს დამოუკიდებელი საგანმანათლებლო ინსტიტუციები. თორე ის რამოდენიმე წელი ჩვენ გვქონდა პერიოდი, როდესაც მეტნაკლებად, უფრო მეტად თავისუფლები იყვნენ სკოლები და საგან მანათლებლო რესურს ცენტრები. მინდა დავუბრუნდე სტუდენტების თემას, ხო, ამ ანაკლიასთან. ჩვენ ქონდა ეს პატრიოტთა ბანაკები, რომლებიც ასევე რაღაც პრობლემები იყო იმასთან დაკავშირებით. წელსაც იყო საუბარი აღდგენაზე, თუმცა ჯერჯერობით არ მომისმენია ამის აღდგენაზე. ახლა სტუდენტების ეგრეთ წოდებული ლიდერობის პროგრამები და ადასტურებენ თვითონ სტუდენტები, რომ ზოგიერთ მათგან შესთავაზეს ნაციონალურ მოძრაობაში გაერთიანება იმისთვის, რომ ამ კურსებზე მომხდარიყვნენ. ზოგიერთ მათგანს უბრალოდ არ შეატყობინეს, მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივი თვითმართველობის თუ სტუდენტური თვითმართველობის წარმომადგენლები არიან დელეგატები და წესით ეკუთვნით. ან უნივერსიტეტშიც იგივე სიტუაცია გვაქვს და თან ამასთან დაკავშირებით უკვე პედაგოგებზე აღარ ელაპარაკი, საუბარი არის ახალგაზრდებზე. კი ბატონო. იცით, მე მიმაჩნია, რომ ძალიან სარისკო თამაში არის, როდესაც 18-22 წლის ახალგაზრდებს ასეთ შეთავაზებებს უკეთებ და გაქვს ილუზია, რომ უბრალოდ დაგიჭერებენ. ეს ხომ ძალიან საინტერესო ასაკია პირველ რიგში და აგერ ახლა ჩვენ მოვისმინეთ ტელევიზიით იმ ფაქტის შესახებ, რომ ეს გოგონა გამოვიდა და თქვა, რომ მე ასეთი რამ შემომთავაზეს. მე ამ სტუდენტებს მინდა ვუთხრა, რომ ძალიან კარგია თუ ისინი განივითარებენ ლიდერობის უნარჩვევას, სწორედ იმიტომ, რომ განივითარდეთ კრიტიკული აზროვნება და შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღონ ცხოვრებაში ზოგადად როგორ იცხოვრონ. მიიღონ თუ არა, ასე ვთქვათ, ამ ტიპის წინადადებები. ვისგანაც არ უნდა იყოს ეს, ვთქვათ, შეთავაზებული, ეს იქნება, ვთქვათ, მართველი პარტიისგან თუ ოპოზიციური პარტიისგან. უბრალოდ ასეთი ტიპის წინადადება არ არის ღირსეული წინადადება, ჩემი აზრით. რომ მე შეთქვა ტრენინგზე დაგასწრებ, რაღაცას გასწავლი, ოღონდ შენ ჩემი პოლიტიკური პარტიის წევრი გახდი. მაგრამ მე არ მგონია, რომ ეს ახალგაზრდები
თქვათ ასე ადვილად დათანხმდნენ მათ მოსაზრებებს და ადვილადაც და ყველაფერი ისე ხდება რომ პრაქტიკულად საზოგადოება ასეთი რაღაცების შესახებ იღებს და იგებს და თვითონ ეს ახალგაზრდები საუბრობენ რომ თქვათ ასეთი რამ შემომთავაზეს და მე წავედი ზღვაზე და ასე შემდეგ ან თავისთავად თვითონაც ცოტა ცინიკურად უყურებენ ჩემი აზრით ამ ამბავს და მე თუ ასე მეჩვენება არ ვიცი ახლა ვინც ეს წინადადება შესთავაზა ამასთან დაკავშირებით რას ის საერთოდ ზოგადად ჩადის დანაშაულს სისხლის სამართლეს. კი ბატონო, ანუ ეს ადამიანი მე არ ვიცი, მე მიმაჩნია რომ ძალიან ისეთი სახიფათო წინადადება არის და ღმერთმა უქნას რომ ასე წინადადებაზე ჩვენი ახალგაზრდები დათანხმდნენ. ძალიან დიდი მადლობა თამარ მოსიაშვილი.